სამათა დამთავრდა სამათა რომანკენეს აი ამ ობიექტი და ამოიწოს ის შეგულება რომელიც ადასტურებს და სულაც ასახავს შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის სამართლოს უფროსი ვალერიან ჩეიესა და საიან თანამშრომლის უცნელ ინციდენტს. შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციასა და პროკურატურას არ აღმოაჩნდა იმის ნება, რომ დაადგინონ ობიექტური სიამბიზე თუ რა მოხდა გუშინგური ბოოდევის ქუჩაზე. უფრო მეტი, შინაგან საქმეთა სამინისტროს სასური ოპერატიულობით, ანუ ახალგაზრდა იმის ასოციაციის თანამშრომლების დაკითხვისას სამართალდამცავთა ორგანოებმა გამოაცხადა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია სამართალდამცავად. დღეს ჩვენ ველოდებით, თუ როდის მოხდება ამ ფაქტების გამოვლინება და მწოვებს ამ ტერიტორიას, რადგან კითხულების განადგურების შესახებ ინფორმაციის მიწოდების შემდეგ გენერალური ინსპექცია არ გამოუცხადა იმ მიზეზით, რომ არსწალია. კითხულების განადგურების შესახებ ინფორმაციის მიწოდების შემდეგ პროცესში მონაწილეობაზე უარი განაცხადა პროკურატურა მომიიზრდებით, რომ საქმეს წავალს გენერალური ინსპექცია. სამართალდამცავებმა არ ამოიღეს ის ვიდეო მასალა, რითაც დასტურდებოდა პოლიციის მიერ ვიდეო მასალის ანუ მკითხულებების განადგურება. პოლიციამ ნაწილობრივ განაადგურა მკითხულება, რომლითაც დასტურდებოდა, რომ ვალერიან ცელიამ ჩაიდინა პოლიციელისათვის შეუფერებელი საქციელი. განცხადებამ პოლიციელების მხრიდან ვიდეო მასალის განადგურების შესახებ მედიასთან გააკეთა ობიექტის მესაკუთრებს. ჩვენი ინფორმაციით კი გადაცემულია კადრების ასახული მაღალჩინოსანი პოლიციელის ვინაობა, ვინც გაანადგურა მკითხულება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებული არასრულყოფილი ვიდეო მასალა არ არის შესწავლილი. მისი შესწავლის შემთხვევაში გადმინდებოდა, რომ ვალერიან ცელიამ ჩაიდინა პოლიციელისათვის შეუფერებელი საქციელი, რაც გამოიხატება საიეს თანამშრომლის ფიზიკური შეურაცხყოფაში. აქვე ერთი გარემო უნდა მივაქციოთ ყურადღება შინაგან საქმეთა სამინისტროს თავის განცხადებაში, რაც მხოლოდ აკეთებს იმ ფაქტს, რომ საიანი ფოლი იმყოფებოდა ალკოჰოლის ზემოქმედების ინფორმაციაში, როდესაც ექსპერტიზამ დაადგინა, რომ საიან თანამშრომელი იყო მსუბუქი ფრობის ქვეშ. ამავე დროს აჭარის პოლიციის მთავარი სამართლოს უფროსის მიერ მისი შეუფერებელი ქმედების გადაფარვის მიზნით გუშინი შინაგან საქმეთა სამინისტროს აკეთებს განცხადება, რომელიც უფროსმა ვალერიან ცელიამ ეს იგი საფრთხე გამოვლენა და არა დაურეგა, არა ჩაგიგდება და მე რედაქციაში მიგვაჩნია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო და სამართალდამცავი ორგანოები ორგანოებმა არ მოახდინეს რეაგირება აღნიშნულ სამართალდამცავაზე და არის თანამშრომლებს საიანს.